მოგესალმებით ყველას. ჩანამდე ცხოვრება მაინც ისეთი რთული არის რომ ადამიანები გამავლენთ ამ ყოფერების გამავლებით რომ რა ვიცი ადამიან თუ თავის გონებით არ ჩაწვდა აი ეშმარიტებას რომ ესა ციკლებს გასწორება რამდენი ხანია თან რელიგიის ისტორია ეს არის ადამიან გაუბედურებული ადამიანს რაღაცა დასაყდენი და ძალიან ბევრი დასაყნათი რჩევს სწორედ იმ ყalb წარმოქმნენს ან ალბეთ წარმოქმნენ მის გაერთენებას და თავს თამშდებულად გწნობს გონია რომ დამთავრდა უკვე მოrzმუნი არის და ამ ასეთი ძრურწმენით ცდილობს ამ ჯოჯოხეთურ ლეგომარიოს რომელიცაც ის იმყოფება აი ესეთებით გაუძロス ვიdre ვიdre არ შემოក្រავსარი ამ ქვეყნდან გასვლას აი მაშინ გამონჩდება ადამიანები ეს მენასე, სწორედ რეალური რაც ჭეშმარიტები თუ ყურებდნენ მართლა სტანდარტის, ასაც ხალხს უძახიან და ვისაც ღმერთს უძახიან და აი ძალიან პერს მაგდროს მაგდროს ნახულე ეწევა. ხო გაბრაზებული და ასემდ და ასემდ გაბრაზებული image რო აი მისი წარმოდგენებით, თუმცა რატომ არ რა თქვათ გაითვალისწინა მის ეგრეთ წოდებული ლოცვები, იცით რომ საქართველოს უ ყველამ ლოცველია და მომლოცველებიცა, ბერებითა და მონაზვნებიც არის საქართველოს სავსე და თოდნავ რაღაც მაგას თქვენი წარმოადგენებით თვით ისეთი რომ მასას მასის წარმოდანას ეს რა თქვა იგივე თავზე დაგესხმებიან რა წიგნის ტექსტი შეიდა ეს ისე დაიკითხოს განსაცმორო რა ახლა ინტელექტი გაახარო და გააოცო ვიღაცეები ამ ციგნის კითხვით მაგრამ აქ ჩაწელი თუ რეალური არ არის და ეს არის უბრალოდ გასართობო ჩაწელი სულ სულ ტყუილად ესე იგი ვირჯებით ხო ახლა ხოთ რამდენად რეალურია ეს თელიის დოკუმენტურ ისტორიული მოვლენები რომლებიც აი ამ ფორმით ჩვენამდე მოვიდა წერილობითი ფორმატი. ეს ფანტაზიის ნაკופია. ახირება თუ რაღაცა გარკვეული ზალაუფლებისათვის მოსასხვლელად ადამიანებს ზალაუფლების აღრიოლდათ მოსვლან მასებს ათაყალებენ რათა დაიქენდნენ, მაგრამ არის ეს რეალური ისტორია? აი ამ თელი 2000 წელი ამაზე არ არის გამთი ხაი ნახეთ ფსიქოლოგიური მომენტები და რეალობა როგორია. აი რომელი ადამიანს მოუვა თავში ის რომ შეიძლება გაერდო სიტუაციებს, გაიხცე, თავი გადაირჩინო და აქვს შესაძლებლობა არც ამათ ახარ, არაფერი არ გაწუხებს, მე თვითონაც როცა მუდმივად თავს გესხმიან, შენ ამის მაგვრად ნება ყოფلوبით bard-ები ერონებმაცთან შეიძელით ისჯები. მითხარით, ეს ნორმალურია? არა, ხო ნორმალურია. ნებისმიერი ინსტინქტი ადამიანის კარნახობს, რომ თავი გადაირჩინოს. როცა ხიფაც ხდებით გზაში, სადმე შეებევით ხიფაც თუ გაერიდებით. ხო, როცა ამის საშუალება საშუალება გაქვთ, გაერიდებით. ქრისტე იესო ადამიანის ფორმით მოვიდა ღმერთში, სხეulit და მას კონდა შესაძლებლობა გაარიდებოდა აი რაღაც სისულელეებს რაც მისირგული ხდებოდა ხო აუჯამაკველი რა დავარდა გააერიდა 마조ქიستی იყო რომ მაგალითად ფსიამოვნებს დაანჯო და მოდი თ რა დამიჭيرات მიეტყით მაფურთხეთ ჯوارზე გამაკარით ეს ადამიანურ გონებაში არ ჭდება ადამიანის ფსიქოლოგია ესეა მოწყობილი რომ ხიფაც უნდა გააერიდა ო, өлცეს რა, მუდე მე მათ ხიფათი გაქვს და შიშები გაქვს და გამოიკვლე ყველაფერს რომ გაერიდო და ეს პერიオნება პირდაპირ ჩაბარდა хаос. მით უმეტეს არაფერი არ დაუშავებია. არც იურიდიული, არც არაფერი აბსოლუტურად ხო? პირიქით, პირიქით საზოგადოებაში იგი რომ მეტ სიკეთეს თესავდა და ყველას ეხმარებოდა, ხომ? იქ ამ ატყופობა გინდა ყველანერი გაგები. არც გაფლანგვას ხonie ადგილი, ას პარლამენტში ყოფილა. ას პარტია შეוקვნია, მას არაფერ არ შეוקვნია. მისი მისია იყო რა? ეს გაუბედურებული გასობრიობა, რომელიც გარკული დამწები სახეები ის სივრცე იყო, რომელიც ძწმოვიდა ისრაელიერები და ამით ეს უნდა გავცელებულიყო. აი მაგ ისტორიული სივრცეში პირონება მოდის და რაღაცა თვითონს დამიიღოთ ესეთი რამე როკაცო ეს ნორმალურია რა რა გინდა რასაც უები იცხოვрет რო გაატრე რა არის ეს ესე იგი არცეთ მხატვრულ ნაწარმოებში პერსონაჟი ასე არიქცევა მხატვრული თუნდაც ადამიანური გონებიდან ამოღებული მხატვრული ნაწარმოებები, რომ არის გმირები როგურს კინო გმირები ესე არცეთი არიქცევა პირიქით რომანისტ kegმირები და კინო გმირები იბრძვიან თვით გადარჩე ისათვის, ხვიზ გადარჩე ისათვის და სუბზოლაში ატარებენ დროს. ეს სრულიად ინერტულია. აი, წინააღმდეგობას არავის არ უწევს და ნება ყოფلوبით მიყვება ჯოქს, რათა იგი დაჟილიქნეს, ასამართლოს მერე. ასამართლო თუ უცნაურია ასამართლოს. ვერავინ ბრალი ვერ დასდო. მოწმეები მოიყვანეს არაფერ არაფერი არ გამოვიდა რა. თავად ყველაზე სასტიკმა პიროვნებამ რომელიც აკონტროლებდა მაგ რეგიონს ილატემაც კი ბრალი վერ დაზმას და ად გადა ხალხო რა ხალხო რა ვქრა თამას ბრალი ვერ ვერ მოუძებნეთ რა გავაკეთოთ კაცო არა დასაჯე დასაჯეო რა ახლა ეს ის კითხვა აი ამ პიროვნებას იესოს ადამიანურ დონეზე შეიძლება ეს ნორმალურად ჩავთვალოთ ადამიანურ დონეზე ანუ დანაშაული არ მიგეძღვის პილატე არ განადანაშაულებს რატო არ მიგი ხა რატო არ გაერიდები აი მაქსივს წადე რა ქვეყნების მეტი რა არის ნებისმიერი ადამიანის ღენთელ ცხოვრებაში როცა მას თევნიან გარბის სხვა ქვეყანაში ლეტენება ყოველს მე იყოს თავი საფარი ხო ესე ციხეში ჩავარდნილი ადამიანის უიმაცილობს უსამარტო თავ რა ციხეში აი სააკაშვილის მარტხალი აი ისე ვინ არის ეს მოკლედ ეს ადამიანური მეფში არ ჭდება, ადამიანი ესე არიქცევა. ვერ დაასახელებთ რომ ადამიანმა ესე აი ესე მოიქცეს და ვერც მხატვრულ ანალოგიას იპოვით რომანებში, რომ აი ესე არცერთი მხატვრული პერსონაჟი არიქცევა. და გვაფიქრებს იმას რომ ეს ადამიანურში არ ჭდება, ადამიანური ფორმა აქვს, მაგრამ სწორედ რა იყوي ეს ამის ესეთი ახირება რომ გინდა თورا ნებაყოფობით ჩაბარებული აი ბრბოსთა ჯვარზე გაკუ იყო ე თოვერ გავიკეთ ბიბლიაში ღმერთის დანიშნულებას აი ეს მისია რომ მოვიდა მესია და მისი მისია რა არის კაცობრიობის გამოყვანა ამ დგომარეობიდან რომელსაც ქვია წოდვის შედეგად ციბერე პტომა და გაუპეტურება რაც არნა бедნერება შეთახა ეს ბედნიერება არის რაღაცა დრობთ არ არის არ არის რამე ბედნიერება და ვერც იმით გაიხარებთ თუ თქვენ ბედნიერების გამგრძელებელი იქნება თქვენი შვილი ეგ არის ყოვილი თქვენ არ იქნებით ხო აი თქვენ ქონებას რო შვილებს უტოებთ ხარ ამით derive ესე და ამით იიმედებენ თავს არის სიᓱლელე შენ როგორ ახარ აი შენ როგორ იქნები შენი მდგომარეობა რა არის ამ სამყაროში ესე იგი ადამიანური კატეგორიებივით ჩერო მიუდგეთ ამას, ვიტყვით რომ ანალოგია ამას არ აქვს არც ფხატული ნაწარმი ਵਿੱਚ და არც ხორებაში თუნდაც ეს ფაქტის, აი ამ ფაქტის გაანალიზებით უტვინო უნდა იყოს ადამიანური რომ არ მივდეს იმ დასკვნამდე რომ ეს ეს ადამიანი არ არის. მაგრამ ადამიანის ფორმა აქვს, სხე აქვს და ნახეთ როგორ არის ეს მერტის არსი, დიოფიზიტებითა და მონოფიზიტების ბზოლა რომიდიო და ორიბუნება ღმერთისა ადამიანის და ღმერთის არქის სინთეზირება სახეზე ხვარეთებია ჩვენ გონებაში. როგორც ჩვენ ხომ კანონების წვეობაში ვარ, რომელიც ღმერთმა შექმნა. ჩვენი კანონები მეცნერული კანონები ამათო დარგში გზღუდავს ჩვენ და აი ამ კანონების გარეთ მოვლენებს და პიროვნებას რომელიც ღმერთია, ამას ვერ გებულობთ. ჩვენი კანონები თმას ვერ ხსნით. აი ამ ჩვენი აჰკმული აი ამ კანონებით აი ამას ვერ გვგებულობ როგორ შეიძლება ღმერთით ადამიანი ერთ არში შემოვიდეს და მithუმეტეს ჩემი ცოდვილი ბუნება მანა იყოს ხომ არ გავქეფარი ვინმე ამოხსნის ამას რომ რანაირად შეიძლება აი ამან 2000 წელი სულ გან ერთმა პიროვნმა ისოს როცა მეუნება ვიღაცა რომელიღაცა თქვა პიროვნება აი აქ დაბადებული რაღაცა ისწავლა და მეუნება ე ამას შენი ცოდვები გამოისყირა აი რა მითხრა მეც თქვაიცით ვერავინ ვერ გაგაგებინებთ რომ თქვენი ცოდვილი ბუნება ღმერთმა აიტანა თუ თქვენ ამას თქვენ თვითონ არ მიაგნეთ ეგერ წმენა არის თორედ ინდივიდუალური თქვენი წმენით აზრებით უერთდებით იმ პიროვნებას რომელიც მოცმულია საფთოწერებში ისო ქრისტე ვერავითარი შეგონებით მოცმნე ვერ გაგხდებით ვერავითარი ფსიქიური წმენით ვერ გაგარჩევთ გამომრიცხული ვერცხ ციგნის sagtეთთ აიმა ბიბლიის შესხს უკვე ის სულ გადააბულბულოთ ტრაქტატები დაწეროთ დოქტორები ყოფხო ცვენა დოქტორებისა თეოლოგებისა აი საქართულო მათورا დღეს ჩვენ აი მონეტარესი და მუმშვენეეშიო ლანდვიჯი მისი მხუთელები როგორ ფიქრობთ მასთან ურთიერთობი თქვენ გაਦਰჩევთ მათე მითითებული ინსტრუქციების შესრულებით თუ გაਦਰჩევთ ხატებით გაਦਰჩევთ ეს უნდა გარბოდეთ. ირاداتრო შეხვდეთ. და ამ შემთხვევაში შეხვენ რა ხდება ჩემი ამ წერილის მეშვეობით და და ამშავდეს ჩემი გონება და საფჭქუაში არ ჯდება. აი ეს კაცივი ბავ ამატყופי ხომ არ იყო კაცო. გადი რა გაერიდე ამ დეგენერატებს ხო? არુંდათ კარგი sketeba წადი და მოშორდი. rato bardebi შენი ნებით და აი ამ წამების ინფორმაციიღებ რომელიც არის უსასტიკესი. მაცხობ არც აცა ფიზიკური ისენი აწუხებს არც თვალი არც ყური არც ფეხი დაავადებული ხوارე 33 წელი და ნახევარია 53 წელი დაუყოვნებლივ ისურს თავისი ნებით bardeba ადამიანებს და უფრო მეტი როცა პეტრეს და მისი დამქაშები ალბათ რო იბრძვიან რო დაიცვან ესეთქოს გაჩერდეთ არ არის საჭირო ამ ისინი ბაუნდა აყვასრულო მე აი რომელი ადამიანი იყვის ამას მე მე უნდა ავასრულო ამის ნება და და იწეს თავის მართლებას თქვენ უنامუსვეო როტო დამიჭირეთ თქვენი ბედネルებისთვის მოედით ზღავს რამე ეს არ იძახის ესე იგი აი ამ მომენტზე сахарებიდან იმიტომ შეჭერდი რომ თქვენ მას კიდე ეჭუე პარება რომ ეს არის ადამიანის და კოლექტივის მე ფანტაზიით გაწერილი რაღაცა და ეს არის ღა apari ეს არის რაღაცა მითოლოგია ეს იყო ვიღაცა რელიგიის რეფორმატედი თქვილი არცერთი რელიგიის რეფორმატორი აი ესე არ მოიქცევ როგორც ეგიქცევა მე რასაც უყურებთ ამ ცხოვრებაში რასაც ხვდოთ რომელ მე რეფორმატორისგან თუ გსმენيات მსგავსი მოქმედება რაც ამა გააკეთა რეფორმატორების უთავსი მართლებენ ჩვენი სიკეთისთვის მოვიდეთ თქვენ არ გინათ მე რა ყოველთვის არიდებენ თავს საჯელს აიღებენ საჯელს ამაცმა მე იყო საჯელი უმართებულო მსგავსი რა ისტორიაში არ არის пацми ما მეიღო საჟელი და დამნაშავე არ არის მან ხო ის რომ დამნაშავე არ არის და როცა ადამიან მეც რომ დამნაშავე არ არის უფრო არე ბრズვის არეציნა აღმდეგება თქვა იმ ხავს ვინც წtildeობთ რომ ის დასაჯოს აგერ ვერაფრით ვერ გაუგია სააკაშვის რომ ის დამნაშავია და араფリット არიღებს და ვერ გაუგია რატომ ვარ მე пац ასეთ კომრო ბაშირmış და ზევი ჩამтка ხო და თელი საზოგადოება ჩარტიო გარეთ შეიგنينთ სულ ყველა რომ გამომიშივით კაცო ხო არის ნახეთ ადამიანურ დონით რომ მიუდგეთ ადამიანი ასე არიქცევა და მით უმეტეს თუ ადამიანი არიქცევა და ყველა ფერი რაც იწერება მხატვრული ნაწერებებში ადამიანური გამოცდილებით იწერება შესაბამისად სახარება ადამიანურ დონეზე დაწერილი არ არის შესაბამისად ამომდენალი ექნან სახარების ავტორიგმერწია რატომ ერთება ამის აი ეს კიდე ხალხ ამის გამოერება. არავის არ აქვს წმენა იმის, რაც ძალიან ბევრი, აი ვისაც ვინცო, ვისაც ვიცნობ, ესო ქრისტე არის ღმერთი, და不可ცეული. მთელი ისტორიის მასე, ეკლესიის ისტორიაში, ყomis ამაზე დავაკამათი მიდის. თელი ფილოსოფიის ისტორიაც, როცა შვასა უკუნეებიდან უკვე ფილოსოფოსები დაიქვენდება რა ოფიციალურ ეკლესიამ, ისინი ზედებერ ღმერთს ა ტტრაქტრებს, აკძაზე წერენ და ყველა ღმერთზე საუბრობს. რენესანსის ეპოქაშიდაც გზელდება საუბარი ღმერთზე და აი, იყვლენ, კეკავენ როგორია ატრიბუტები, მთელი რიგი რაღაცეები, მაგრამ არავინ არიყებს იესო ქრისტეს როგორც ირადი, შენი მხსნელი. ერთ წმენას, სწორედ იმის ert pena-ro, მე რო აი ამ დღეში ვერ ამერ მიშვილის მე, ვერ چه ინტელექტუალური შესაძლებლობები, ვერც სოციალური ის გარემო, რომელშიდაც მეიზर्दები და მასავლეან ვერცnatsavebi პავლოდ შემიხსნა არი ღმერთზე დამოკიდებული აი აი ადამიანი ვინც ამრწმენით არის ის არის ქრისტიანი მორწმუნე რომ მას ჭირდება ხსნელი არა ადამიანი არა ის ქვეყანა და საზოცვიმი რომელიც არის არამედ ღმერთი რომელიც ამ სამყაროში შემოდეს უცნაური რაღაცასაცაულით ხო ღმერთი უდიადესი არსება პატარავდება იზღუდება და ამ კანონებით დეტერმინებულ ხილ სამყაროში შემოდის. ანგრევს ამ იმასთან, ზე კანონების დარღვევით თავადაკეთებს ამას, სასწაული როქוי შემოვიტ. რა, იცით რა ძნელი დასაჯერებელია? ამიტომ როცა ამას პირდაპირ ისე აღიერებ, როგორც შეიძლება ხსნეს, ამის გადაკეთება გამמושება ხდება შენი ცხოდნის დონეზე. შენი კანონების შესათყვისი ინტერპრეტირებით ხდება ამ პიროვნების შემოსვლა და რელიგიური თამაშიც სახეზეა. დღეს ქრისტიანობა, რელიგიური თამაში დაнахორციელებს და ამას უწოდებენ რწმენას. და ეს რა ლარი რწმენაა ხახნო? არაფერი არ იცნება. ახლა მონელება ქართული სიტყვა არაფერს არ გვეਉਣება. ეს ისეთი მდგომარეობაა, როცა დაახერებული აზერბაიჯანის გამოვლენით მოკმედებით აკეთებ ისეთ რამეს, რაც არ არის სწორი და ღმერთი ეეਉਣება. დაანებე ამას თავი ყველაფერი დაყარე და მომყევი მონანიება ეგ არის დაწቀვული საქმის მიტოვება დაწቀვული აზრებს ზე ვარ ისთქმო და თლიანად მოტრიალება მონანიება არის შემobrუნება მოტრიალება თლიანად ესეთი რამე არის ინერციით მევდივართ თავარია ხატები გყავდეთ მუყდლები გყავდეთ საქართველოს შიოლაშვილი კიდე ღმერთმა გვიწოცხროს რა ვიცი რამდა ხარ სიწოცხროს უნაღმერთმა ბიბლიის წ書დემ შეიძლება ესეთი მუდმივი სიסურელი თქვა კაცე ამერში არ არის არსლაპარაკი შეუძლია თავი ანკალებს ხელები ანკალებს ქვეშიფსამს ხუთკაცს მიყავს ხუთკაცს მოყავს და რა დითხანს იწოცხロス ამან რაეშმა კადგინდა თამი დითხანს იწოცხლი 100 ხივეებს რაღაცა ის არის ვის გამოდის დენი მანდან თუ რა გამოდის ანათებს საქართველოს ელექტროშუქურა არის თუ რა არის მე ვერ გავიგე აი ეს რა არის რიტუალი რომ დითხანს გიწოცხロスი ა სიტყვა ხომ არადეულიერისა, უული უდავია. და ისიმოცმე ესა. ესე იგი, აქაც დაუფიქრებელი სიტყვების ის არის, დემონストრებ. არ ფიქრო ფისე იძახის ეს რაღაცეებს. დითხას იესო ქრისტე რატომ არ გდარჩა დედამიწაზე? თუ ლოცვა არის, იესო ქრისტე უნდა ყოფილიყო, დითხასა ყველანაირად უნდა ეჩალიჩა, თელ იმ წრეს, რომ ეს კაც ამოეყوانა და შენ გშიერდები კაცო, სად მიდიხარ? მართაც ხოლმე იესო ქრისტე უფრო საცირო არის იმ დროს. ბერმებს თवारे მის უხელ და ყურსმენას უბრონიდა დამლადაცემული ფეხზე და მტარსაც ოцоცხლებდა ასეთი ადამიანი ღმერთმა დიდ ხავს და გიცოცხლოს ხო განკაცებული და რატომ იყო რომ იქ ადამიანები ჯვარსაც ვესყიროდნენ და შიულაშვილზე ეზახიან ღმერთო დიდ ხან უიცოცხლოს ესე იგი წყვვლით საკუთარ თავს და ღმერთს თხოვთ რომ ეს ხრულწმენის ადამიანმა ადამიანები მთლიანად განადგუროს და ხო გისრულობ ღმერთო ამ თხოვნაა, აი ხო არის 90 წელი. სასაულით შეუძლია ღმერთო გაგიგზავნოთ კიდე 100 წელი. და ესეიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი ენ ჩვენ გვჯერდება მართლაც ხო იყო საჭირო ხედავთ გამოხსნის თელი ფილოსოფია ამაშია ცოდვილი ბუნების განხორციელო ქრისტე მამის ნების განხორციელებული როიყო მამის ენება იყო იესო ქრისტეს შვამავლად უნდა დაჟილიყო კაცობრიობის მთელი ცოდვა კონცენტრირებული მომختارო ამს არში ესე იგი თავად უნდა დასნებოვნებული ყო იმ წოდვილი ბუნებით რომელიც ადამიან და ყველას ემკვიდროებით გადმოეცა იესო ქრისტე ამის მოვით ზგავსი rame ვერსად-ვერსად წაიკითხოთ მე ეს არეთევა არანარ ადამიანურ აზრებსში იესო ქრისტე ღმერთია არეთ წარმოუდგენელი ადამიანი ესე არიქცევა რა ინსტინქტი არანახობს გაიხსე პატარ რაღაცაზე იმავე წულში თავს იმართლებს რაღაცა ვაიმე ესე მე ესეთი ვარ მე ისეთი ვარ აი ესაც თქვენი ხო, ან უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს არ არანორმალური იყო. აი და არანორმალური ფაქტი არაფერერეთ ყობა ადამიანს. მესამე არ არსებობს, ან უნდა მიიღოთ, რომ ეს მერტია. მაგრამ თუ ამას ისე არ მიიღებთ, მაშინ გამოდის, რომ ეს ადამიანია, ადამიანი კი ვიმეორებ, ასე არ იქცევა. ეს ოქრისტე არ არის ადამიანი. ადამიანის სახ დაჭიდა მასე განკაცება, ჩვენი ცოდვილი ბუნების ასაღებათ, იმიტომ რომ ღმერთის ბუნება ჩოდვას არ იღებს წმინდა. ნახეთ, რა нәცილია ემისი, რომ გაბინძურდა ჩოდვით, სწორედ ადამიანური სახე ფორმა როა იყო და ასე რომ შემოვიდა. გამართლებული არის თუ არა მისი ორი ბუნება? ძალიან ახ ღმერთი როგორც წმინდა აბსოლუტური სიწმინდე და ღმერთში ადამიანის არსება, რომელიც არის უცოდველი. და რაც დაჭიდეთ, მერც უწოდველი ადამიანის ფორმით სახით შესულიყო მისი სიცმide. და როგორ მოხდა რომ ცოდვა დაცემული ადამიანების ცოდვა იესო მაიღო და მისი ღმერთის ბუნება არ დამენجورდა. აი ამას ახსენიცვენ. აი ამაში ერთელი პრობლემა და მაგდომარი გაუთავებელი დავაკამათი. ეს რწმენით უნდა მეიღო. ისე მართაც უცნაური ამას გონებით ვერ ახსნეს. ესე იგი დააკვირდით, იესო ქრისტე 100% ღმertია, ხო? თუ ჩემი ცოდვილი ბუნება აიღო, ისეც ხომ დააბინძურდეს. მაშინ ესე იგი დააბინძურებადი ღმერთი აღარ არის წმინდა და უწმინდური ვერ გადამარჩენს. აი რატომ არის რომ სხვა რელიგიებში აი ამას ვერ გებულობენ და უპირობო ღმერთი უფრო მისაღებია მარტივად ასახმელია ვიტრეს. აი უპირობო ღმერთი ადვილია საქმელია ხო? ღმერთმა შექრა სამყარო გამიდა დაიშნა. ჩვენ apart. მაგრამ ეს gaugebaria მოვიდა ღმერთი ადამიანური მე ითარი ჯודაა იგი და არავინ აიმას ისე არ ეაზრებს კიდე ყاي საფთო წეილე მოვიდა ჩვენამდე და ჩვენა გვაქვს მოცემული ინდივიდუალურად რომ მე თვითონ გადაწყვიტო ეს პრობლემა ვერავენ ვერ მიშველის ამას ასე რომ თვითონ მათ თქვენთან გან მაუნდა მეიღოთ ან ეს ღმერთია თქვენი წმული გონების გამოსასყიდათ ან კიდე ეს არის ჩაულებრივი ადამიანები რომლებიც რაღაც არის სექტასქმნის ამათი გაგებით, გამოეყო იმ ოფიციალურ რელიგიას, სექტარ არის გამოყოფა, გამოეყო რაღაცა ფარისევლობა და ახალი რაღაცა პარტია რელიგიური შექმნა და ამ პარტიის გაფართოება დაიწყო. მე ღერტ ამას, მაშენ ეს მე ესეთი ის არმიდა, არმიდა რელიგიური რაღაცა ლიდერი თავისი პარტიის. მე არ ჭირდება ესა. მე ჩემი პრობლემის გამომწვევია და სახეზეა ჩემი პრობლემა, ასაკი მოდის, ბერდებით, კვდებით. ტანჯუებია, ციდი აზერბაიჯანი, ვიღაცა გააწუხებს, ყველანაირად გაუბედურებული ვარ. ეჩუყებარება თუ ადამიანს თავიდან მოვლენდა ერთი დიდი პრობლემა არის. ჩვენ ვიფერადებთ ცხოვებას, თორე თვითონ ჩვენთან არის სულ-სულად არის. სულ შეშიხარდ, ანკალშიხარდ, ხეს ჯამთელი ხარდ, ხვალზე შეიძლება ისეთი რამე აფეთქდეს ორგანოში რო სულ. სულ კლინიკაში გაატაროთ დაჩენი ცხოვრება. იფიქრებ და სააკაშვილი ჯამთელი ვარჯიშობდა ტუნტულობდა 130 კგ იყო და დავით 68 კგი და შეფოთავენ რამდენად სწორია მე არ ვიცი მაგრამ ინფორმაციას ვაღმოვალებ ხოლო რომელიც ოფიციალური მედია საშუალებებით არის გახვალებული ესე 130 კგ როცები ჩამოვიდა 79 კგ 68 კგ წარმოიდგინეთ ნუ ეს წარმოიდგენთა 2-3 წлис უკან რო ამ დогоმარეობაში აღმოჩდებოდა და ჩადგა და დენი ამას გაყინული აქვს თითქოს ჩვენთან გან ხო გვევართ ამ სააკაშვილს ჩვენ გევარც რა აი ზუსტად იმ სახით რომ არასოდეს არ ფიქრობთ რომ ჩვენში არის ჩვენ არში ცოდვი ადამიან ბუნებაში ჩვენში არის ნაღმები და როდისაფეთქდება არავين არის სხვადასხვა ფორმით ამიტომ იესო ქრისტეს სწორედ დანიშნულება ღმერთის არის ამ ჯოჯოხეთიდან ადამიანის გამოსვლა და ეს როგორ ხდება უცნაურია იცი ჩემი ძoldილი ბუნება 2000 წლის უკან სანამ დავიბადებოდი ამ არანაერ თა იყო და თუ ა იყო მე თუ გამწმინდა ისა დაბინძურდა თუ ის დაბინძურდა დაბინძურებული ღმერთს რა ვთქოვ ახლა აა საოცარია გაქიშდები ნო აი აიციკი საგიგონება აი მიციელი საგიგონება ეცინა აღმდეგება ამას და რამჩება არა, ზუსტად ამერია ქაცა, ესაა და ინტერპრეტაციები და დეკორაციული შინაარსი მიიღო ქრისტიანობამ და ამ დეკორაციული შინაარსის გავრცელება ხელი ამ გავრცელებას ხელი შეუწყო თვით პოლიტიკური სახელმწიფო მოღვაწეებმა, ჯერ კიდევ შუასაუკუნეებში. მე და მე აგერ კათოლიციზმი, მართმადიდებლობა, ქრისტიანები ვართ. ხო, ამის პარალელზე სხვა რელიგიური წარმოქმნე. მე საერთოდ ეს ყველაფერი დაერთიანდა და ერთიანი え、ラガツァ ის შემუშავდა როგორც ცმენა, როგორც კულტურის თანამდები, რაღაცა საშუალება, რო აუძილებელი ადამიანს კონდეს თავისი კულტურული ცმენა. ყველა ერთს თავისი კულტურული ცმენა აქვს და იმას არ შევეხოთ. ახლა ეს რა თმინა მე. მე პრობლემა პრობლემას რჩევა. შეიძლება პრობლემა ის არის რომ მე ცოდა თავარ თაბადებიდან მოვდივარ, გიხარი მაგრამ სადღაც წამოგვეწევა ეს. ხო და მანქანად ამეჯა ახლა ნახეთ რა დღეში ვარ. რამდენი დღეს გმინავს და წუხს, ხო? აი თქვა ოპერაცია გაიგეთა პერონე, 9 საათიანი ოპერაცია. ხო, ათკა. თითქოს ყველაფერიკზე მაგრამ მაინც ვერა მიერ გაიგებს ამ ამ კაცის წუხილს. ჩვენ გონია გიხარია რომ მან ოპერაცია გაიგეთა და ამთავდა ყველა ფერი. პროცესი მიდის. процесси მიდის, მაგრამ მოgetChildrenითა ხდება მისი რეაბილიტაცია მისა, მაგრამ განახლება კი არის წება. განახლება და ხელახალი უზრდელების აღდგენა კი არ ხდება. უბრალოდ შეჩერდა პროცესი. ცოტა ხნით გადავადება მოხდა, მაგრამ წუხილი ამピრონებას ოპერაციის მეરે აქვს. არავინ არ თქოს რომ გარკვეული ოპერაციები მე 100%-ით არ დაყდება ყველაფერი. არც ერთი ოპერაცია 100%-ით არაფერს არ აღდგენს, როცა ორგანოებს ეხება. ესეც არ ვთქვა გადაკეთება, გადმოკეთება. არავინ არ არის ბედენელი, არც ტრანსგენდერი არ ჩათვალოთ ბედნიერად. უბრალოდ ის არის ახის ამას. მას წუხილი აქვს. წოდვილი ბუნები. იმასხო წოდვილი ბუნება არ გამოუსყიდია, თუმცა ასწმენა არა აქვს. შესაბამისად, წოდვის რაღაცა კონსტრუქცია velocityY ხდება. წოდვა გადაკეთთა. წოდვა მეერთი ფორმა მეორე ფორმაში გადაიტანა, თქვათ წოდვილი ხალი, გადავიდა წოდვილი კაცი. ხო, ან წოდვილი კაცი გადავიდა წოდვილად. მას წოდვილი ბუნება დარჩა, როცა მაგალითად სექსუალის, ქესის და ასევით ეს თუ ისピრონაა ტრანსგენდერი ხდება და მოჩვენებითაც თვითონ ილუზია შევიდა ერთი ილუზიდან მეორეში გადავიდა და ეს ვცელდება ასეთი მიდგომით რა თქმა უნდა როცა წაიგეთ ხავთო წელს ქრისტეს იტყვე კაცის ეს რა თქვიდა მაგრამ რატო ვიტყويებით აი მითხარით ვინ არის 100%-ით ბედნიერი თუ ერთი ადამიანი აღმოჩნდა რომ ბედნიერია მაშინ ისო ქრისტეს შეცდომა დაუშვია რომ რაზე გაეკარი ჯვარზე ამ კრეტინების გულისთვის ხო შეგეძლო განაგერჩინა შენი თავი შენც ხო ჩვენსავით ადამიანი ხარ და ანკრეტინებს არიغيებენ რა თუ ჩაბარდი ესე რაတော့ როგორც ზღვარი რომიყვება გასაკრჭად ესე არ არის აღწერილი ისაა 43 თავში თუ უტყოდ მიყვები ესე აა რა მეგობრო ეს არც მხატვრული წარმოდებია წარმოდულნაწერობებს ადამიანი თქმის შემოქმედი ადამიანი ფანტაზიები თქმის ხომ ნებისმიერი ეს ფანტაზიის ნაკოფია, ყველა ლიტერატურული ნაწარმოები იმ სოციალურ რეალობიდან, რომელისი სიმყოფება და მისე ხატრულ მოდელს გვთავაზობს, რეალობის ტრანსფორმაცია ხდება და ამას თვითონ მწერალი არის მისი ავტორი. წერაც როგორც უნდა გმერს ისე მოექცევა. მის საყვარელ გმერს ამოწევს წინ და თავის ვნებებსაც ჩადებს, შესაბამისად ეს ხატრული შემოქმედებითი ნაკოფიაリ და ამას ისეთი დაຕვირთვა არ აქვს რასაც ხედავთ ჩვენ ახალი აღთქმის ამ პერსონაჟთან იესო ქრისტესთან სახელი რო იესოა მხსნელი უფალი ჩვენი მხსნელია უფალიც იგი ბატონი უფალი არის რომენ ფლობელი და არ არის ფლობელი ყოველფერ ამისა რასაც ხედავთ ჩვენ რაღაცა гранდიოზული რაღაცა ეს galaktika ააო გადახედავთ ეს რა არის ნო ეს რა უკი дегенო გაწდება მას ჩვენი თავს აციერი თუნდაც ინტელექტუალური ვერ ვერ წდება შეზღუდული ადამიანი ესე იგი თუ არაღია რა ადამიანმა რომ იგი თაბადებიდანვე გაფუჭებულია რა აი წუნდებულია ჩამოვიდა კონвейერიდან და დეფექტი აქვს და კარკული პერიოდის მე დაიშლება ესე იგი შეზღუდული არის სიცოცხლის რაცა კარკული manzili და ადან ბ' წერტილამდე გასავლელი პერიოდი შენ თუ მიაღწიე ბ' წერტილამდე ო რა მაგარი ხარ და გარანტია ბ' წერტილში მაინც მოხდება შენი ლიკვიდაცია და ეს ხო ტრაგიზმი არის აი ადამიანები ყოველთვის ამ გამოსავლიდან ეძებენ აი როგორ გამოვიდეთ ამ მდგომარეობებიდან რომელიცაც სიკოდილი ეს ის ციტელი როყარცი, დატოება იმ გარემოში რომ ისდაც ვართ. ეს აუყვած ციტელი ახლა გარკვეული ერთი ფორმულა ავიღოთ. ციტელი არის შემოსული ადამიანის გასვლა ამ სამყაროთა. მოკლედ გასვლა არ გვინდა. ციტელი ეს რა არის? არ მითხრა რა გასვლა. შევეჩვიე. მიუხედავად იმისა ნებისმიერი ადამიანი რო კითხოთ, მაინც აუჭება ბოლომდე მას თვით თვით მკვლელიც ამ აქტით არ დაدستურებს რა ხარ უნდა ოფანა. აბა კითხეთ რატომ იმედის ახელან საპროტესტოის ფორმა არის ეგ მოკლედ თვითკვლელი არ დაدستურებს რომ მას სიცოცხლე არ უნდა პირიქით სიცოცხლე უნდა მას და არანაირი საშოლებებით არ აძლევენ და ცდილობს ისიკი ან დასასვენებლად გავიდეს თავის წარმოდგნებით და ან კიდე საერთოდ არიც ეს რასაკეთებს ეგ ყველაზე ესეთი ადამიანი რომელიც აი საზოციუმიდან გადაგდებული ის მაინც ებღაუჭება სიცოცხლეს და შეიძლება სამათხოვოში სუყელე ებღაუჭება სიცოცხლეს ამა რაგინდა სამათხოვოში ექიმებს ე rato ხარ ჭა rato არის ასეთი დიდი რიგი ექიმებს ზე საოპერაციოზე. იმიტომ არავის არ უნდა გასვლა. სიგდელი არიქეთან გასვლა. ხოდა იესო ქრისტე მოდის და გვეუბნება რომ აუცილებელია აქედან გასვლა. აუცილებელია. ვერ გაჩერდებით ახხა. მართლაც თელი კაცობრიობის ისტორიის მანძილზე თელი მეცნელება რაზე მუშაობს იცი? ა გააჩეროს ადამიანები და ახამყოფოს. მედიცინა არის სამცხურშია არაფერი არ გამოდის. გადიან. გადიან ყველაზე ძლიერი ადამიანები, საშვალო, და აბალიდონის, ყველაზე ძლიერი ინტელექტუალები, იმიტომ რომ ინტელექტუალები მაინც დატოვები და დარჩეს ხო? დარჩეს ინტელექტუალური ყველას გამოგვადგენა. ერთი ბრძენი ადამიანი იყოს და იყოს სამცხოვრებაში და არ მიქმნებით ხო ერთი ბრძენი გაგვაგებინებს ყველაფერს. არა. ბერძენից შეხოვება შეზღუდულია კონიერე ადამიანის მორალური ფილოსოფიური ინტელექტუალური და საერთოდ იესოქრისტე რო ასეთი ადამიანი თუ ამას სიმბოლურ ალეგორიული დატვირთვას არ მევანიჭებთ და ეს რეალობაა მაშინ ასეთი ადამიანი რატო უნდა გაგრძელდეს ესი სიმპილი რატო უნდა დასაჭეს ფორმა ასიპილი დაჭის რაღაცა მისტიკა კი არის მისტერია ჯვარზე გაკურა რაღაცა სპეციალურად ეს ისეთ ეპოქაში მოვიდა იესოქრისტე რომ მისი რა საზოგადებო არ უარმიიღებდა მას და იგი როგორც დეკლასიფირებული ადამიანს ეს არ იყო მაღალი რანგის წარმომადგენელი, უნდა დაშჯილიყო იმ ფორმით რომელიც წარცელებული იყო მაშინ ჩვეულებრივად ესეთი ადამიანები არ ამარტო იესო ქრისტე საზოგადოებებისთვის მიუღებელი ადამიანები და აბალიტონის ადამიანები ისჯებოდა სიკვდილის და შიშით იმ ფორმით ჯვარზე გაკურა როქვია ჯვრის sakralizacia კი არ მოხდა. ახლა ჯვარს რომ ჩამოგიკიდიათ, ეს იმას კი არ ნიშნავს, ვიქენ რამე სასხივებს. სასჯელის ფორმა არის ჯვარზე გაკურა. თქვენ ხომ თვითონ ჩვენთან გან ჯვარს რომ ატარებთ, იცით ეს რას ნიშნავს? სასჯელის ფორმა იყო იმ პირველ საუკუნეში ეს, თან პროლეტარيا ადამიანების, აი დეკლასიზებული ადამიანების ხო, ავაზაკების, მამაცაღლების, მაგრამ მოქალაქე წარჩინებული ადამიანს ჯვარზე არ აკრავდნენ. მას пассажиელი ხონა თითონიკლავდა თავს ან თავს მოკვეთენ ცოტა უფრო მაგრამ ჯვარზე უკრა სამარცხინო იყო ესეი ადამიანის ამ ამით რო ისჯებოდა საზოგადოებისთვის იყო რომ ეს ყველაზე უარგესი არის იმიტომ სიკვდილის დაჯის გარკული კლასიფიკაცია იყო და ვინც სიკვდილის დაჯის მაღალ ფორმას ირჩებდა ის კაი ადამიანი იყო მაგათ აი მაგათ სენეკამ გადაიხსნა ეს მე ან სოკრატემ წამალი დაალია ხო ანტიკურ სამყაროში მაგრამ ჯვარზე უკრა სამარცხინოზე სამარცხინო იყო და როცა ამას რევანდელ ეპოქაში ჯვარს მისტიფიცირებას, ჯურის მისტიფიცირებას ახდენენ, არის ასაცილო. ჯვარზე რა გქოლა კი არ შეამოვნებ და იმას. კაცო, თუ მოკლა არის სიკტელი არის, მიუსაჯოთ სხვა ფორმა. თქვა და საცამლა, როგორც سقراط ეს სენეკას, tadi და გადაიხსენი მენები, ისო თავისინები დაეკრა ჯვარზე. რატო მიუსაჯეს ასეთი ფორმა? იმიტომ რომ იგი არისო ჩარიცხული მაღალ საზოგადოებაში. ხდებით რო ყოფილიყო სხვა წერდა მაგალითად დაბადებულიყო იესო ქრისტე არისტოკრატის წრეში და არისტოკრატის წრიდან დაიწყოს თქვათ როგორც აი ბუდა იყო გავტამა მას საჯელი სიკტელის ფორმა მაინც არაცდებოდა ის მეტყველი ცოდვის გამოსაცღებია თუ მოვიდა მაშინ უნდა გარდაიცვალოს და მისი გარდაცვალებას მეაქს ჩვენ ცოდვილი ბუნება რა ფორმით მოხდება ეს ჩვენ არ ვიცით მაგრამ იმ პერიოდში ამისთვის იყო სიკტილიის დაჯისის საშუალება და ფორმა, რომელიც იყო ჯوارზე, ავაზაკები, აჭაღები, დეკლასირებული ადამიანის ძებობა და ასე. ხო, სიკტილის დაჯას გარკვეული ის მქონდა მთელი რიგი მე შე სხვადასხვა, რა ჩამოხჭობა, ვთქვათ, დახრეტა, სხვადასხვა ინექციები, ხوارის, სხვადასხვა ფორმა არის სიკტილის დაჯისა და იმ პირველი საუკუნეში იყო ხო სიკკულით ისჯებოდნენ წარჩინებული წრეებიც მაგრამ ჯვარზე არაკრავდნენ მას სხვა ფორმა იყო სიკკulis დაჭის ესეოქრისტე კი ავაზაკებსი ჩარიცხეს მას კი აღხაროთა ეგა არანაირად ესე იგი ირჩია რა ეს ახლა დღეს რა ხდება თქო ჯვარი არის გაקרპებული აი ჯვარზე გაკრა აი ესენი ჯვარი და გამონყები ესო მათქვა რა და რაიცი რა თქვა ესო რაც თავારે იმას არ უჯერებ. შენი ცოდვლის ბონება გაატანე მას. იმიტომ რომ მე ვიღავი ცოდვილი, ამ ცოდვის შედეგი არის ჩემი თანდათანობითი ხრწნა და ამ სამყაროს დატოვა. სამყაროს დატოვა ხომ არ არის საrandn? ემღა უჭები, საალტოფებს. შენით საალტოფები და ნახე თუ უნდა وينდეს ცასვლა. უკანაცკნელი პიროვნებაც კი ებრძვის, იმას ავატყופას ებრძი, აბა შენიც, აბა წამლები. ხომ? მითუმეტეს რომ და რა ჩენის ასიპტელი აქვს ხო მე ათი სტადიია კიბोसी რაღაც იგი ებღაუჭება ყველანაირი გაგებით არ მაგასვლა ციკტელი არის არნდობა ხილული სამპაროში რომ შემოვიდე ამის დატოება იმიტომ რომ არიცი სად მეტის საშინელება აი მოვიდა ისუ და გვეუნება ყველა ვარიანტი უნდა დატოوتეს ქვეყანა ხილული თუ დატოება აქ არ შეიძლება მისი შემოცვლა აბსურდი იყო ეს ამამისად ọtობთ რა ამ ქვეყანას ọtობთ ძრწმენით ქრისტეში ქრისტეში ძრწმენით ọtობ გადადიხარ მასთან ძინავდეთ შემთხვევაში არ ვიქრებით მასთან ამიტომ ქრისტიანობა არის სწორედ შენი წოდვილი ბუნების გაცნობიერება მოobrუნება და ჯვარს გაყრა არის შენი წოდვილი ბუნების გაყრა და ეს გააკეთე იესო ქრისტესვე ეს არის ნაცვალი შენს ნაცვლად ის გაიყრა ჯორზე. ჩვენ უნდა დავესაჭეთ ხმერც. ყველანაირი გაგებით და თუ ეს საჯველი მას არ გადავაoverline მე ჩემინებით მე მაინც საჯეს ვეკვendlებარები და მელოდება წინ. ამიტომ მოდით რა იესო ქრისტეს თქვენ ეს წმოდული ბუნება გაატანეთ თორე ის სხვა არიქცდებათ. აი ეს არის კონცეფცია. ამას რა თქunda ამ კონცეფციის გამოვлена, არც არის ადეკვატური აი ათასდაյეული რიტუალები. მოხვლები, წვერები, ხატები, ჯვრები, დრესასწაულები, აი ეს რას ცული ის? ხომაიც მიდიხართ და ილუზიაში მიდიხართ. მეレ აჯაქდები. ესე იგი წმენის სუროგაცია ხდება. ხო და აი ამას აფიქსირებდნენ ძალიან ბევრი მწერლები. აი ისტორიის მაგზზე, ესე გულძიძვა კონდატ მწერლებს, იმიტომ რომ წერლები არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც არიღებენ ბიბლიოგრამ. თითქოსი შაბლონი არის ბიბლია, რაღაც ზღაპარია, რაღაცა მითოლოგია და რაც ქვია ეს, ჩემი ჩუდა როგორი უნდა გამოიສყიდოს ამან. და როცა ეს დამახინჯებული ქრისტიანობა გაავრცელა ოფიციალურმა სახელმწიფო რელიგიამ, სწორედ ამის წვეობაში მყოფი ჰუმანიტარული ადამიანი, ძირი სახი თუ ყેલા სხვა მეცნიერები, სამეთ აკრიტიკებს ამ რეალობას. ა შეცდომას აქვს ადგილი როცა კრიტიკულ რაღაცაი მიდგომას ქრისტემდე მიყავს და ქრისტესაც მოაქცევს ამ კრიტიკას. ესე იგი, არსებული კრიტიკა მართმადიდებლურ სივრცისა, რომელიც ინტელექტუალები ხوارიან მათ. აი ამ კრიტიკას დაიყავენ, გაიყვენ და ქრისტემდე მიყავს და ქრისტეს აკრიტიკებენ. ესე იგი, მართმადიდებლობის კრიტიკაში ჰუმანიტარების მხერ მოიაზრება ქრისტეს კრიტიკა და ამით რიცხვას იტახენ თავზე. მართმადებლობა უნდა დააკრიტიკო და ყველა ფერი სისულელი რაც გამोली რაც დამახინჯება ქრისტესს მაგრამ ქრისტე უნდა განადიდო ამერიკული სივრცეში სწორედ როცა დაიწყო სისულელეები სრულიად პროტესტანტული ქვეყნები როგორიც არის ევროპის პროტესტანტული ქვეყნები და არამარტო ეგ ათოლიკურიც და თანამედროვე ამერიკაში წამყანი არ არის აქ აქ გამოთაყwalება რელიგიური იმით არ არის ამერიკა რელიგიით არავის არ ათავნებს არც კანადა ანადაში არ ხેલા ქვეყანა რომ 30 მილიონი მოსახლეობით რელიგი არ ათავენებს აქ ხალხს. იმიტომ რომ არანაირი უფლება არ აქვს რელიგიას იყოს რაღაც ავანგარდში. ჩნობერების ავანგარდში. აქ არის ჰუმანტარული დემოკრატია, მეცნიერების განვითარება, პროგრესის მიღწევები და ძალიანათ მოსახლეობა არის დაკავებული კარიერის ძებნაში, განათლება, სწავლა და კარპოული ჯგუფს ეძლევა უფლება ვიღაცას თავისი რაღაცა რელიგიური წარმოდგენები განახორციელოს იმ ადგილობრივ რაღაც გაერჩენე მაშინ რომელსაც ეკლესია ქვია მაგრამ არანაირად ეს არ მოქმედებს სახელმწიფო პოლიტიკურ სისტემაზე არ და არ ზეწოლას არ აქვს ადგილი გამოიღდეს ვინმე შემოგიღდეს სახში ქუჩაში დაგხვდეს ვინმე და სიწმინდეებს შეურაცხფას აყენებს გასირامي არ არის ამერიკაში არ არის კანადაში აი საქართველოში არის გამოთაყვანება რელიგიური გამოთაყვანება სახეზეა საქართველოსში და არამედ ხმასარე მაღლეს. მიუხედავად იმისა, რომ ასეთი გამოთაყვანება არის ყვა აქ, მაინც ნახეთ წერლები ამერიკაშიც და ყველგან ყოველთვის ადამიანს რაც ათაყვანებდა, იმას აფიქსირებენ რომ ეს გამოთაყვანებელია, შენ არ გჯერა და არ გწამს ღმერთისა და რატო ხარ ილუზიაში? აი სწორედ ამ აბდაიკის იმ პატარა მოთხრობას მე რო თავში გითხარი დამზადებული ეზეცაშია made in heaven ინგლისურად რო არის აი ხო იცის ალბათ ხო heaven რა არის ხო აი ცათასასუფველი დამზადებული ცათასასუფველი აი სწორედ აი ამ პატარა მოთხრობაში არის ორი ადამიანი ცოლქმრის ის არის ხო ცოლი ვითომ მოწმუნე ქმა არის კიდე იხიბლება ამით და მოყავს ესადა 40 წელი არის თელი თელი ისტორია არის 40 წლის მანძილზე ვითარდება ხო სა 25 წელისა გავეწნები ძმის და 71-12-ში კიდე გარდაიცვლება სიმსევნეთ და გარდაცვალების პროცესში ალბი ერთ წвена ماشي აღარ არის და უძმნოთ გადადის სიმხოყანაში. აი ეს გააკრიტიკა აბდაიეკმა. ნახეთ ამერიკელი მწერლები ამერიკელ მოსახლეობას ამ ხელენ ძੁਰძმენაში და ეს ნამდვილად წინ არის, მაგრამ ამაზე ჩერდებიან. თუ აბდაიეკ არ არის ქრისტიანე ხლა რომ ქრისტია არ წამს მას პირიქით მაஸ் იმიტომ არ წამს რომ ა ეს გავრცელებული ადამიანები თვითონ იმყოფებიან ტყუილში და მაშინ მაჩვენე რომ ეს ნამდვილი არის ხო მითუმეტეს აღარ დაშორებული 2000 წელი ამ ხრივ გზას უხსნის ასეთი წერલેვი საზოგადოების ძალსა ცხოვრებას დროებით და ამას იღებენ ისინი და აღარ ებღაუჭებიან მეტაფიზიკურ საწესებს და შესაბამისად, აი აქ დროებით ცხოვრობას ისინი ხარობენ, ბედნერებას ახაშენებენ და შეეგუენ, რომ ეს ბედნერება უნდა დადოვო და არ ეძებენ უក្តავებას. გამორიცხულია. უក្តავებას არავინ არ ეძებს მეტაფიზიკაში. ამიტომ აი აქ უក្តავების ხელის შემშლელი ძულ წარმოქმნები როარი, ამას აკრიტიკებენ. საქართველოში მსგავსი რამე არ არის. ეხლა საქართველოშიაც მეტაფიზიკური წარმოქმნები არის სწორედ და აცა აცმოცხოვრება ახეთ რაც გამს დღევანდელი აცმოცხოვრება საქართველოსში ეს ცხოვრება არის და ამ ცხოვრების შემაფერხებელი არის ყურულელი რომესაც არავინ არ ეხება არ შემოქმედებითი კოლექტივი არც კინოხელოვნებაში ამაგის კრიტიკა არც მწერლებში არც არ არის საქართველოს უდამუნჯებელი ახфри და საქართველოს ინტელექტუალური დასამარებელია რელიგიის აი დიქტატის მიერ ა ამას ვერ ვიტყვით სხვა ქვეყნების მწერლებს და როდესაც ეზოპის ეენი თესეგი გინდა ამხილო საქართველოსში სიბნელე ადამიანის აწარმები ვერ დაგეხმარება ქართულ ჭირდება ქართული მწერალი ქართულმა მწერალმა უნდა ამხილოს რომ საქართველოს სუბთა განადგურების ზგაზეა ვერც საიქიო ცხოვრებას ეწევი და აკაურ ცხოვრებაზედაც რამდომარებო მაგერ ხედავთ აი ესეთი ტრანკული მდგომარეობა საქართველოსში და აი რა, გამოსავალი რა არის? გამოსავალი სწორედ აი საფთო წელს შეოდენაში არის და იყო მორწმუნე, ამაზე უნდა იყო. ეს აბდაიკის გმერები, სახარებას კი არ ეკითხულობენ. რიტუალებს ასრულებენ მართლმადიდებლები და ეპისკოპალურ რაღაც ეკლესიაში დადიან, ხო, დადიან წვლობით, მაგრამ თანდანთან, თანდანთან აი ეს რაღაც გარყვულიის ეს მოჩვენებით ერთ წერა როქონა ხას და ამ ხალის წმენით შეკაიფებული მისი ქვარიც კარგავს რა ხალის წვენას აასევე ურძმოთ რჩება ხმარი წოლიロ გარდაეცლება ეს არის რაღაც გარკვეული მინიშნება რომ ყალბწმენას ადამიანები ახაუცხოვრებაში და ცხოვრებით პრობლემები აწყდებიან თავზე და თან კიდე ეს არის ისეთი ნიფტი და საგანი რომ დააწერო ეს რწმენა დამზადებულია 1700 წელში და კიდე რა, საგანი არის, ბრენდი არის. შენ ძმენ არა გაქვს. და ამოფარებული ხარ, გalb-იმაში გაასაღო ნამდვილი ძმენად. და როცა ის გაცნობერდება ბოლოს მოვიდა შენი განშორების დროს, მაშინ ჩამოგეშლება ეს ბრენდი გახੁੰდა, ჩამოვარდა და გადადიხარ ურძმოთი ქვეყანაში. აი ახლა ეს ამერიკელი წერალია ამერიკისთვის იღწვის რომ ალბერცმენა ის იმით არის დამუღებელი რომ ამ წმენით შეიძლება ამცხოვრებასაც ვერ იმკვიდრებ. საკართველოში ამ წმენით როგორც ახლა საპატრიარქო გთავაზობ თქვენ და სხვა სიტყვებით დავარქვით მას, მაგრამ ძერცხოვრობთ. საგიჟეთი არის. ხო, ჯერტი ფსიქიკურად ყოლააშლილია. ცოფებს ყრიან, ნერვები ყოლა საწეცილი აქვს. სტრესირებული ამ რელიგიური მოტივებით ხალხი და მითოლოგიями იფეთკამანც. მითოლოგიის საფუძველში რა თქმა უნდა ეს ოფიციალური რაღაც სახელმწიფო რელიგიაა, ხო, არ ვიცი, ცნობიერება, მაინც მაგათ ხელშია და اكيدად სახელმწიფო ქართული. და გარკვეულად გაგებით ესენი რაღაცა გიჟობაა რა და ის პატარა ვიწროცინიკური ინტელექტუალური ლიბერალები ამაზე თუმან და ესოპეთენი სხვადასხვა ნაცერვეებში როგინად როეს ამბობთ მაინც არაფერი არ გამოვა. რო ქართლმა მწერალმა ქართლმა ინტელექტუალებმა უნდა ამხილოს ქართულ სივრცეში სიყრუე და სიბეცე რწმენისა, რომელიც צურწმენა არის. ეს მაინც გააკეთეთ ხოც. რათა გზა გაიხსნას დაამდურძ და ამ צურწმენის შედეგად მა ამ ცხოვრებაში აი ამ რო შემოვიდეთ, ამაშიცაც ვერ ხარობთ და ხომარიან გაუბედურებულები. ესე იგი, ახაც უბედურდები და იქიც გადადეხარ გაუბედურებული და აღმოსაშორებული. არაპრაქტიკ მომთმე არ არის. ამერიკაში აირის ავინჩამ სამოთხეში ხელს უშლი და قلب წარმოადგენებს უტევს წერალი მაგრამ ნამდვილი ძმენას შენ ვერაფერს ვერ დააკნებ ამიტომ ესენი قلب ძმენა საკრიტიკებელი რათა გზა გაუხსნან ადამიანის ნამდვილი ძმენისაკენ რათა ჩვენ ერთ ჩვენ ერთ დღეს მოგვიწევს ამ საყაროზე დადგეს ყველა ჩვენთაგან ისეთი ხალხია ძასული რომ შეიძლება შეგცხვეთ რომ ჩვენი ღირცისიც იწხრ ღირებულია ჩვენ ღირებული, მარცს აღგატებისთვის არის ღირებული, არჩოჯახისთვის ღირებული არის მერცისთვის, ვინც მომცა აი მისთვის ღირებულია. ამიტომ უნდა გავszორდეთ მას, თორემ ჩვენ ახლა დიდეთ, რომ წარმოადგენთ აი საქართველოს ემსახურები, აგერ წმინდანები ვიქნები და ერეკლე ხლა თქვენ აწმინდავეთ ერეკლე, მაგრამ ერეკლეს ადარი ეს არავინ არის, იმიტომ რომ ერეკლე თავის ოჯახის გადარჩენაზე ჩაიჭობდა, მაგრამ ღმერთმა სხვანაირად გადაგצვითა ეს ველია იგ, ვერე კლემ რომ უბედურების მიზეზი ის არის რომ მეფეთახარდა ვერა და ვერაღ ერთივერი გააგიბინა საზოგადოებას და ამიტომ ნახეთ ტახტი გაა უქმა ღმერთმა მაგრამ ხალხი გადაარჩინა ხო გაა უქმნა ტახტი ბაგრატيونების დინასტია აღარ არსებობს მაგრამ ერე არის ეს ერეკლეს დამსახურება კი არა ერეი გადარჩა ღმერთის დამსახურება და ერეკლეს თრელი ტრაგეზმი იმაშია რომ მისი თელისაგვარეულო აღარ არსებობს სად არის აბა ბაგრატيونები ტახტია აქთ არ ძრომანოვები რატომ იგებე მოუვიდა თემასაც ქრისტეს სახelit რატო ამახინჯებ ხალხს რატო ათაყვანებ ბაგრატიონის დინასტილა ქრისტეს სახelit გაიხანგრძლივეს ცხოვრება და ხალხი გამოათყვანეს ხო და ხალხზე გამერთიზურონა შემოკარგულო სწორედ იმ პროლეტარებისთვის ავაზაკისტვის ჩამოვიდა იესო ქრისტე რომელიც ორიდან ერთ-ერთმა ეს იცამა და უთხრა შენ ჩემთან იქნები ორი ავაზაკიდან ერთე ნახე ორი ავაზაკიო იქით პროფესორი კი არიყო გაკროული ორი ავაზაკ შვაში იესო იყო და ერთ ზღაუნათთან თავი დაიცნო რომ იესო არ არის დამრჩა მე დამრჩავე ვარ და უთხრა მომიხსენი არა შენ ჩემთან იქნები გენდავთ ავაზაკების გულისთვის ჩამოვიდა იესო და ერეკლე მეფეს ტრაგედია იმაში კი არ მდგომარეობს რომ რუსეთთან მივიდა და საქართველოს აწერა საქართველოსი არ გაუწიერი ამას ის რუსეთთან მივიდა ბაგრატეონების დინასტიის გასაწვეთად და მართლაც ლიკვიდირება მოახდინა რუსეთის იმპერიის მერე ბაგრატიონების დინასტია, რომ ქართველები არ გაუუწყვეტია რუსებს. არ გაუუწყვეტ და ასი წელი, მაგრამ გაუწყვეტავდა. ბაგრატიონების დინასტია დააუქმდა. არ იყო გასაუქმებელი ღმერთისნები? იმიტომ ბაგრატიონების დინასტია სპობდა მოსახლეობას. ასე რომ ერეკლე ტრაგიკული პიროვნება არის. მას არ გადაურჩენია საქართველოს. ამ აქ ტრაქტატის და არევი და რაღაც არა, ღმერთმა ინება რომ ქართველიერი ქართველი ერი კიდე 200 წლის მერე კიდე დაიბადებოდნენ ღმერთის მოყვარე ადამიანები და გაუხანგრძლივავ ქართველებს რომ ამ წяхში შემოსულიყვნენ ჩვენი ერი ხალხი მე თქვენ ის ვისაც წოცხალი ღმერთი სერცმენაკ და ქართულენაზე ამას განადიდებენ მადლობა ღმერთს მაგრატეონების არაფერი დამსახურება არ არის და მადლობა ღმერთს რომ მაგრატეონები გააოქმა თორე ეგ ჩვენ თითეული ჩვენთაგანი თუ თავად არ ვიყავით მაგ ყო უმაში დაიბადებოდით და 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 დაგვაწამებდნენ. ამდა 1000 წელი ბაგრატეონების დინასტია იყო ხოდიდი დროა. მათ რამე ღმერთისთვის გააკეთეს და ღმერთისთვის აკეთებდნენ და ასე ექცეოდნენ მას მაქვეყანას რო აციოკა მუსულმანებმა და 750000 მოსახლეობით შეხვდა 1800 წელზე შეკატა. ბაგრატეონები დასაჯა ღმერთმა. ხო დასაჯა. ვარი ბაგრატეონები? აბა აღორძინეთ. ეს წადეთ აბა აღორძინეთ. ხო ცდილობდნენ აი მაგ არაფერი არ გამოვა და მოსახლეობა ხალხი უბრალო ხალხი ისგლეხები გამოსტაცა აი ამასა ცოტა ხნით ჭუისასწავლულად რუსეთის იმპერიაში შეაფარეს თავი და დაიწყო გამრავლება და მერე ათეისტურ საბჭოთა კავშირში აღორძინება ათეისტურ საბჭოთა კავშირში ქართულ ენოვან მოსახლეობამ 5 მილიონამდე აღეवारზე მეც მიაღწია განათლდნენ იგანისტავлен გაიბრიკენ და ეს გაბრეკილი ათეისტი ადამიანები ახლა აგენ ნახეთ რandomარებაში არიან თუ ბაგრატიონები არ დაინდობთ მერცმა ამათ რატო დაინდობენ ამიტომ დღეს აღარ არის საკითხი ესე რომ ბაგრატიონების იმიზე ვიყო ქრისტეს რაღაცა გასავლლობაში თითქოს ქართმის ისაა უკს ციგლი ამიტომ ჩვენ აღარა ვართ დამოკიდებული პარტიაზე და მით უმეტეს მართლმადებლობაზე ხოლად დამოკიდებული მაგასაც და ამ ხობს მერცთი როგორც ბაგრატიონების ის გააუქმა საგვარეულო დახტი ამ ყრურელიგესაც დედას უტირებს და ამას ებღაუჭებიან რომ ევროპაში არ შევიდეთ ჩვენ მართმენდლობას გვართმევენ ალბათ ესე იქნებოდნენ იქა ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე ყოლებოდა ერეკლეს რომ რა ტრაქტატი საწავიდეთ ის რა ვქნათ ჩვენ დახტი შევინარჩუნოთ ხახნო დახტი მე მე ჩვენ ჩვენ გვარს რაღაცა საშიშროება აქვს და თუ არ გავაფორმეთ ტრაქტატი იმპირობით რომელიცაც თვითონ ჩაიწერეს და ვერ შეასრულეს რუსებმა ამით ვითომ შევინარჩუნებთ ჩვენ და აღთს და ჩვენ ისევ მეფეები ვიქნებით და რა კარგია და რუსები დაგეხმაროს შენ ესე ფიქრობ ღმერთის ხვანერაც ფიქრობ და მე რუსეთის შე ბაგრატევნების განადგურდნენ და უკვე ტახტი ეგਰੇვენ 7 აღარ არის 1800 წელს ხო ამიტომ ერეკლეს რო არჩევთ ეს გააკეთა ის გააკეთა მოდი ღმერთ შეხედეთ ღმერთმა რა გააკეთა ჩვენთვის აგერ ღმერთს რომ ეს არ დაეშოთ ჩვენ ვერ დავიბადებულეთ ამ ბაგრატეონების განადგირე ჯუჟიზაციაში ვიქნებოდით ჩვენ მერც შევხედოთ ჩემო კარგებო ამიტომ ერეკლეა წმინა, გიორგია წმინა 1000 წელი ამ გვარს არაფერი არ გაუკეთებია ქრისტეს გასაცნობოთ ერში წერა ერთხوادს კი არასწავლა ეს დაწყვვლილი გვარი იყო და დაწყვვლილი გვარი გაოქმა და ამ გვარიდან არ დამიცოთ ის მეფე კარგია, ეს მეფე კარგია. მაშინ ქრისტიანი თქვენ ახარ, თქვენ ბაგრატიონები არი თქვენი ღმერთთა. ეთაყვანეთ მას. მე კი ვირჩევი ესოქრისტეს. ჩემი მეფე და უფალი ესოქრისტია. მადლობა მას რომ ჩემი ცოდვილი ბუნება ანაიდანა რაცა მე ცოდვის წყობიდან გამოსულიყავი და აწმინდავებული, გასუფთავებული, წმინდა ღმერთთან წარდგენილიყავს. ამ წერილის მეშვეობით გგבולობთ ამას და სწორედ ამასავწელებს პეტრე იმ დაფანტულ ერში რომლებსაც არანაირი სრულელი არ აქვთ რევოლუციური ისინი წამოიწონ რაღაც შეტევები და რომის იმპერიას დაუპირისპირდნენ სამშობლოს გასათავისუფლებლად ამიტომ იქმნება ახალი ადამიანი ახალ ადამიანს ელოდება ახალი ცალახალი ადამიანი სადაც იქ აღარ ექნება მიწების დანაწილება და ეს შემეშენია. ეს კიდე იმის გამო რომ ძალიანაც სოდვაში გახვეულია, ერთ ჩვენ ერთ დღეს დაიწובה. და ამაზე არც ვიდაოთ. ვისაც დავა უნდა იდაოს თვითონ. დედამიცა არ არის მუდმივი ადგილს სამყოფელი. ესე არ შეიძლება აბსურდულად. დედამიცა იყოს და იყოს და მოდი ახალ ხილი მიდიან, მოდიან მიდიან აღარ არის და რაღაცა სულელური თეორიებით უკვე ბავენ ახლა პრობლემისინა შეაყოლა ჩვენ თანგანი ხო ვაცნობებს ყოველდღიურად და თელით-თელივე ეკონომიკური გაჭირვება, ფიზიკური გაჭირვება, სექსუალური გაჭირვება, ყველა კი არ არის დახო. ყველა კი არ იკმაყოფილებს ამგვრმოს. უბრო მეტი ყველაზე აუცლებელი საკვებითაც კი არ არის დაკმაყოფილებული ადამიანი. 800 მილიონი ადამიან წასა შიმშილოს. 2 მილიარდ ნახევარი არასაკმარისად იკვებება. ესეც კი ვერ გადაჭრა. და მეთომე და სექსუალური იმითაც გونيةთ მართლა ეს სექსუალური რევოლუცია მო მოხდა სექსუალური მოთხოვნილებას ბევრი ნაკმაყოფილებს გონიათ თქვენ და ამის დასაკმაყოფილებლად საშოლება იზოლებულით დაქორწინებაა და დაქორწინების შედეგად ერთხელ დაკმაყოფილებათ ამას და მე მთელი ცხოვრება ეჭირში ხარ ვერაკმაყოფილებ ფინანსები წორ შვილისთან ისღადარჩენია ამაზე მოჭდება ეს ხო ვარ ამიტომ ღმერთმა თუ არ გიშवला ჩვენი საშველი არ არის ანარარული პარტიის წევრები, ანარარული დემოკრატია, ანარარული მართლმობის ფორმა, ჩვენ არ გვისურს ეს ძროებითი არის რომ ჩოდვა ანარქიაში არ გადავიდეს და კარპული მიზალია. მადლობა ღმერთს რომ ჩვენ ესეთ სახელმწიფოში დაwebdriverთ როგორც კომუნისტურ სივრცეში, როგორც თღევანდეთ საქართველოსში რომ მაინც გვაქვს არსებობის უნობა და არ პანჯავენ და არ გვლაწიოკებენ მურანყურები და ბუღათურკები და ასე შემდეგ, ხო? ეხლა შეიძლება გადაადგელი სადაც კი და და შენი სული გადაერჩინო ნუ ვარax, საتي ცხოვრებ ამას, არიჭერად. სადაც ღმერთი არ არის, თუნდაც იყავით საქართველოში თუ ღმერთთან არის. რა მნიშვნელობა აქვს ახლა საქართველოში იყო თუ ღმერთთან იყო? ღმერთო, გინდა მად მომკვდა ხარ და გინდა ამერიკაში. მაგრამ ახლა მერთით სადაც გინდა თიქი არის, რა მნიშვნელობა აქვს მაინც უნდა გახვდეთ ხო? დაი lốiო ღმერთო შენის სახელი და ღმერთო გაგვაგებინე. უფრო მეტად გააფართოვე თქვენ ჩვენ ჩვენ თვალსაჩინო რომ მეტად დავინახოთ თქვენი სიყვარული. აგვიხილე თვალი რათა ჭურეთ საოცრებებს შენი სიტყვისას 118-ებს ხალუნი გახსოვთ ხო მართლაც განათე ჩემი ფეხი ლამპარი იყოს იმ ბილიკისათვის რომელიც ბილიკი ცხოვრების ბილიკია და ამ სინათლეთ მართლა იმ ვიწრო გზით ვეაროთ რომელიც ყარი იღება მaradisობისათვის და არა იმ 파르토გზას რომელიც დაोपის ჭიშკარი ქვია და დაोपის სივრცე რომელიც ჯოჯოხეთითაც არის ეს სახელებული ხო ჯოჯოხეთი და საშინებელია ესე ჯოჯო მეტარა არისა ჯოჯოხეთი აა ზერო ერთ ჩენიერ დღეს შემოხკლას ჩენი ზარიც და აბას ვიშამე ა აიბარგე დაახვე და წამოგინონ დედა თქვენი კეთ ეხვე ამის გადავადება არ მომხდება ერთხელ გადაიდო მეორეც გადაიდო ეს არ ამレーენ გადავდოთ რამდენგენი იყო რა ლოკაციებზე ერთხელ აი არ ამოგაჭერენ ნაღვლის ბუშტი ცოცხლობ ამოგაჭერენ თირკმელი ერთი ცოცხლობ ახლა რა დაჩავს რამდენი ადამიანი დადის დაჭრილი აქვს ყველა ორგანოები მაინც როგორებ ყაუჭება სიცოცხლეს ხო ან აკალია როგორ უყარს ადამიანს ესე იგი ყოფნა მაგარი რამეა ყოფნა მაგარი რამეა ეს არ არის მარადეული ყოფნა და რომ ხედავ რომ მაინც იchonchebi ვერც პლასტიკური ოპერაცია იიბერეთ, რაც გინათ, გინათ უჭები, გინათ. დაიბერეთ თუ გინდა თავი გაიწიოთ. ესე თალკი არის გასემულ ხალხს უდ ამ სიცულელეებით. არაფელი არ გიშველით, ჩამოჭკნებით, ჩამოხმებით. აგერ გადახედეთ ლამაზი ხალები 90 წლის ასაკში ვერიცნოთ. დაჭმუჭნული არიან ტუალეტის გახალდივით. აი გადახედეთ გადახედეთ აი ამას ძინაც მოგდეთ ერთის სახეები ქალი იტალიელი იყო მე მგონი არიადნა შენგელაი 81 წლის არის აბა ნახეთ როგორი გოგო იყო და როგორია ეს გვარი ქემრის არის თორე გერმანული წარმოშობის იყო თვარცხები ხო აი მარგალტას როჟი უთამაშებს მრეკეთ თავში ბოთლიო ელდა შენგელაი ეს ცოლი იყო 80-იან წლებში აბა ნახეთ 81 წლის არის ახლა და მისიკა მარი ყოფილი ელდა შენგელაი 90 წლის არის აბა ნახეთ ეს ის ქალია ადრე ეს ლამაზი იყო მართლა კაი კარეკონომია, აი რა არის ენტროფია. და ვინც ესეს რა თქუდათ არის ალბათ საკიშიც არის ხედავა. რაა, იცით რა არის? კრისტემ თქვა უკეთესი გელოდებათ. ხო და თუ შინაგანი ადამიანი არ გაანახლებთ თქვენ, ძველი ადამიანის პლასტიკური ოპერაციები თქვენ არიშველით, დაიხრცნებით. ისეც იხრცნება, гина ტრანსგენდერი გახtilde და გინა ამგენდერი, იმგენდერი. ცოდვილი ბუნებას რა პლასტიკური ოპერაცია უნდა არ გაგვაჩიოთ რა. ადაიკეთეთ რაც გინდათ მაინც დაიშლებთ მაინც მოკვდებით და არის ხართო სიტუაციაზე ჩაცახლდებით თუ მართლა ზაღლური ცხოვრება გაქვთ და თო ქრისტიანული ცხოვრება გაქვთ يعني ჩაძაღდებით განისვენებთ ესე იგი მართლა განსვენება აი ამ ტანჯვისგან განსვენება მაგრამ კი არ გაქრობა გაგრძელება Opferებისა რადგან თუ სული უწდავია და უწდასულს ახალი თანსაცმით შემოსავთ კანდიდაბული შეხოვთ. ეს არის ჩემო კარგებო ქრისტიანობა. ხსნა ცოდვილისგან, აღდგომა და ბaradისობაში ცხოვრებისკარსზე. ტიტულ თქვენთანგან სამას გისურვებთ, ჩემი ჩათვლით და ამერთმainebos ხელაქთულ ვართა შემოვიდეთ და ბედნიერები ვართ, ეს ბედნიერება გაგრძელებული იყოს ბaradისობაში და კოლექტიურად არავინ არის ხოცება. ინდივიდუალურად მოიწევს დატოება. цоли დახმარი ერთად არის цოლი წენმიდეს ანხმარი წენმიდეს შე შემთხვევაშიხმარი ხმები უწერენ და საწლები მარტო რჩებიან ხო ვართ ერთად და რა תק빌ათავარ და უცებ ლაც და цოლი გამომაკო და ხელიდან რააცუდა თું და იყოს დარჩენილიხმარი რააცუდა თું და იყოს დარჩენილი цოლი გამიგი თან განსაკუთრებით ასაკში ნუ ახალგაზრდა რო გამოგა აიშვირებ ფეხებს ახო სხვა შეეტენები მაგრამ 70 წლის ასაკში რო გამოგაგკდახმარი ასაკში რა მარტო ხარ ხო და როგორი სევდა არის. მეგობარი გამოგაგდა ბოლогоნა. მოლაპარაკე, კომუნიკაცია როგინა ისხები მეზობლების შენტვის არცალია. ხა 70 წლის ბერახჩუასთან მინდა ჭება. არავინ მეზობელს არ თუნდიხარ. ი გამარჯვება, გაგიმარჯვოს. და ის მეგობარი ვინ შენტან იყო, ხმერთმა გაიხმო. ნახეთ ინდივიდუალური კოლექტიური ციკლი არის. არასეულს იშვედი გამონაკლისის გარდა თუ თავი არ მოგლეწ თოლი დახმარ ერთად გადავიდეს. მაგრამ მაინც ინდივიდულური როგორც დაបადება ისე გარდაცვლა. შეხვეტრაკი наход როგ იქრე მე ჩემოcargar. მერც მადლობა თქვენი სოდული ბონების გამოხსნისათვის და გაგვიძღოს წიენ ამ ცხორებაში და მიგვიყვანოს მამასთან როგორც დაგვწერდა და იქ შეგხვახეთ როს ერთმანეთს. ამას უწურებ ყველა მსმენელს. დიდი მადლობა მოსმენისათვის და ხვერტი იყოს თქვენი შემწე ჩემოcargar, არ თქვენი შემწე და ეს ეს დავიმახსოვრეთ, დავიმახსოვრეთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა